შვილების გარდა ხო გინდათ არა? კაი შვილები რო იყვნენ. მაგრამ კარგი შვილები მინდა გავზარდოვო. ეს შეიძლება ბავშვების გაზრდას? ჩვენი სურვილები კი არ გაზრდის ბავშვს. ბავშვს გაზრდის ჩვენი ყოფილი ზღვრა, შრომა. რაც მინდა ბავშვში ავზარდო, ის უნდა ვუჩვენო მას. გინდა კეთილი იყოს. და კეთილი იქნება და 10,000 ჯერ უჩვენე როგორი კეთილი ხარ თავად და ჩაითესება ეს. გინდა უყვარდეს შენ და უყვარდეს ყველა. 10,000 ჯერ დაანახო იმას როგორ გიყვარს შენი ბავშვი, ცოლიც, შვილიც, ქმარიც, მეზობელიც და სხვებიც კიდევ ყველანი 10,000 ჯერ დაინახოს და ეს თითქოს გადავხანი ბავშვის სულში რაღაცა და ჩავაგდე მარცვალი. ამოვა. გავადრო და დავინახავ თურმე ჩემ შვილში ეს არის. მაგრამ ჩვენ როგორ გვინდა იცით, არც მოხნათ, არ დავთესოთ. და სიტყვით ველაპარაკო, ამოდი რა, ამოდი რა, ხორმალო. აუ არ დავითესია და რა უნდა ამოვიდეს? რამდენჯერ გითხრა ვეტყვით ბავშვს? რამდენჯერ უნდა 8000 ჯერ ვერ გაიგებს. 10,000 ჯერ ვერ გაიგებს. უჩვენე სამჯერ, ხუთჯერ ლამაზად უჩვენე, რომ შენ ეგეთი ხარ. და თქმაც არ უნდა. ორა ძნელია ეს აზრი, იმიტომ რომ ასეთი აზრის დროს კანონი ჩნდება მეორე, თუ მე თვითონ ჩემი თავი ვერ აღვზარდე, ვერ შვილს აღვზრდი. გაღიზიანებული ვარ? და როგორ უთხრა ბავშვს კაცო, ნუ ყვიდი ხარ, რა გაღრიალებს, რატომ ესეთ გაღიზიანებული, რა გაბრაზებს კაცო? ვერ ეტყვი. იმიტომ რომ გაბრაზებული გინდა გაბრაზებით დაამშვიდო. არა გამოვა.